ქუთაისიდან ვიწყებ სპეციალურად ავარჩიეთ ერთგვარი გაერთიანებული სიმბოლო არის ჩვენ, გაერთიანების სიმბოლო არის ჩვენთვის. ჩემს გადაცემაში სააკაშვილი პირობა ზდებდა საპრეზიდენტო კამპანიისას, რომ ხავდა და თავის განცხადებებს და დაპირებებს უაკეთებდა, რომ მეო დაგახვედრებთო, რომ წავალო გამთლიანებულ საქართველოსო. სად არის გამთლიანებული საქართველო? მითხრას ვინმე, მიმის მერე კიდევ დავკარგეთ ჩვენ ტერიტორიები და ჩვენ ნამდვილად გვინდა ერთიანი საქართველო, სადაც ნამდვილად ივლიან განათლებული ბავშვები, დასაქმებული მშობლები და დაფასებული მოხუცები. ესაა ჩვენი მთავარი მესი. არის წარმოდგენილი ჩვენი იმერეთის ძირითადი პარტიული ნაწილი და ასევე დასავლეთ საქართველოდან და რაღაც პატარა ნაწილი თბილისიდან. და დღეიდან ჩვენ დავიწყებთ ძალიან სერიოზულ წინასაარჩევნო კამპანიას. ნამდვილად გვაქვს ყველანაირი არსებული მონაცემით იმის იმედი, რომ ჩვენ ვიქნები ძალიან სერიოზული ფრაქცია მომავალ პარლამენტში. თუ მაგარი ბიჭები არიან ნაციონალები, თავისი ზონდერებით, თავისი სპეცრაზმელებით დაფხვნენ იქ პარლამენტში. საქმე ისე მიდის, რომ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა არა მხოლოდ სერიოზულ პოზიციებს დაიკავებს მომავალ პარლამენტში წარმომადგენლობის რაოდენობის მხრივ. რადგან ჩვენ გამოვხატავთ ჩვენი საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვანი საპატივცემულო და ანგარიშ გასაწევი ნაწილის ინტერესებს. მაგრამ ამავე დროს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა, როგორც ეროვნული, პროდასალური, პატრიოტული, კვალიფიციური, სტაბილური, თანმიმდევრული პოლიტიკური ძალა, მოახდენს განსაზღვრულ გავლენას ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებასა და სტაბილური პოლიტიკური და ეკონომიკური გარემოს უზრუნველყოფაზე. მოხარულია ქრისტიან-დემოკრატების პროგრამისა და დადებითად მიმაჩნია მათი საქმეები, საქმიანობა. ეროვნული სულისკვეთები არიან გამშალული და ჩვენ მომხრევაც ეროვნული სულისკვეთება არ დაიკარგოს ქართულ მოსახლეობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხალხმა კარგად გაიაზროს და შეითავისოს და შეიგნოს, რომ განათლება დასაქმება დაფასება ნამდვილად ცნობრამდე უნდა წარმოიქმნას და მე ყველანაირად მივესალმები.